ოღლებ ფულის ერთეულის ამოგდება უნდათ. Тото ვირუსის გადამტანი. ამიტომ ფული ვისაც გაქვთ, უფრო გააუთავეთ. Უფრო გიგავთ გარეთ იმაში, ღარეში დადუღლეთ. Ეგე ეს ქიმარქიმანდრიტი გრიგოლ აბაშიძეა. ამჟამად მას მღვდელმსახურების უფლება შეჩერებული აქვს, თუმცა საპატრიარქო მიზეზს არ განმარტავს. საპატრიარქოს ნეობრივ კომისიაზე არქიმანდრიტი ადრეც იყო დაბარებული მისი ქადაგებების გამო. Დაცუ, ერთმა რა თქვა, იცი, დიდი იერარქია, დიდი. ოშობაშიოს, ბურთი როარ გამოუგორებიაო, ჩემთვისო, მოსწავს იგიც მახსოვ, ცხენათო. Ახლა იმან რა ქვეყანა უნდა გამართოს და სად უნდა ილოცოს იოჯახ დაქცევა. Da kec gaso metra kreatit e kles. სავარაუდოდ სუსიდან გამოჟონილ დოკუმენტებში გრიგოლ აბაშიძის შესახებ ასობით ფაილია. დოკუმენტებში სქიმარქიმანდრიტს ახასიათებენ როგორც გარყვნილ პიროვნებას, რომელსაც ბერობის უმაღლესი ასკეტური ხარისხის მიუხედავად არაერთი ბიზნესი აქვს. ფაილების მიხედვით გრიგოლ აბაშიძე გავლენიანი სასულიერო პირია. მას ახლო კავშირები აქვს მაღალ ჩინოსნებთან. ამ კავშირების გამოყენებით ისახერხებდა პატიმრების ვადაზე ადრე გათავისუფლებას, ახალგაზრდების ჯარიდან დახსნას, ვიზების დამზადებას, საპატრიარქოს დოკუმენტების გაყალბებით ოქრო ვერცხლისა და პარაფინის შემოტანას და სხვა. ჩვენ გამოძიება ბაღდათის რაიონის სოფელ წითელხევიდან დაიწყეთ. სასულიერო პირი ტელეფონით საუბრისას თბილისში სამების საკათედრო ტაძარში შეხვედრაზე დაგვთანხმდა, თუმცა დათქმულ დროს ის ინტერვიუზე არ მოვიდა. როგორ მოიპოვეთ ასეთი მაღალი გავლენა ხელისუფლებაში, რომ მაღალ ჩინოსნებს ხვდებოდით, ურეკავდით და სთხოვდით სხვადასხვა საქმეების მოგვარებას? შენაირი ვიყავი და იმიტო. შენაირი, ინტრიგანი და ჩათლახი. ამიტომ მოიპოვე. სუსის ფაილების მიხედვით მან მისი მეგობრისა და სტიქაროსნის სულხან გამთენაძის ვადაზე ადრე გათავისუფლება მოახერხა. ეს კადრები 2017 წლის მაისშია გადაღებული. სულხან გამთენაძე გრიგოლ აბაშიძესთან ერთად მოსკოვის ქუჩებში მანქანით მოძრაობს. იმავე წელს სულხან გამთენაძე 6 გრამი ამფეტამინით დააკავეს. სუსის მიხედვით ის ნარკოტიკების საზღვარზე შემოტანისას დააპატიმრეს. დამაკავეს შეძინა შენახვის გამო და არა შემოტანის გამო. სუსის დოკუმენტებში არაერთი ჩანაწერია, როგორც ცდილობდა გრიგოლ აბაშიძე სულხან გამთენაძის ციხიდან დახსნას. 2019 წელს არქიმანდრიტმა გამთენაძის ვადაზე ადრე გათავისუფლება იუსტიციის მინისტრის იმდროინდელ მოადგილეს. ამჟამად კი ქართული ოცნების დეპუტატს ალექსანდრე ტაბატაძეს სთხოვა. ტაბატაძე დახმარებას დაპირდა. ხან დაპირდი დახმარებას და ამ საუბრიდან ერთ თვეში სულხან გამთენაძე გათავისუფლდა პატიმრობიდან. თქვენ იყავით იუსტიციის მინისტრის მოადგილე, მაშინ თქვენი პასუხისგებლობის ქვეშ იყავით სწორედ? არ ვიცი, გემიცული რაღაცა არასწორი ინფორმაცია თქვენ. ტაბატაძისა და აბაშიძის შეხვედრიდან ერთ თვეში სულხან გამთენაძე უდოს კომისიამ ვადაზე ადრე გაათავისუფლა. უდოს კომისია იუსტიციის სამინისტროს ექვემდებარება. საპატრიარქოდან დადებითი რეკომენდაცია სულხან გამთენაძისთვის გრიგოლ აბაშიძემ მოამზადა. ეს რეკომენდაცია გამოიწვია, იმიტომ რომ სტიქაროსანი და ჩვენები რომ კარგი მოქალაქე ვიყავი და რაღაც შეცდომა დავუშვი. სუსიდან გამოჟონილი დოკუმენტების მიხედვით უწყება მრავალი წლის განმავლობაში უთვალთვალებდა, აღწერდა და იწერდა გრიგოლ აბაშიძის უკანონო ქმედებებს. უსაფრთხოების სამსახურმა არ გვიპასუხა, რატომ არაფერი გააკეთა არქიმანდრიტის უკანონო ქმედებების შესაჩერებლად და დაიწყო თუ არა მის წინააღმდეგ გამოძიება.